Ay, olamaz ya, şey ama to. Ulamaz ya es moydani martla. Tadan. Ha kura vale ya. Şu fikro kadar sort kamasıdı. Ayca olmaz ya. Ay amin diyor idealuri. Ako videoში ნახე, აქ უნდა ჭამო. Რაღაც შნიცელი და რაღაც არის სადღაც. Ულამაზესია გარეთა. ნახე ჩიგნიდან როგორი იქნება. Და ჩუქურთმები ბარო მოკროილი და დალები. Ძალიან მინდა და ამი კლასის ლომაზად ნახვა, მაგრამ რემონტია და ამიტომ ეს ვტყვები. მაგრამ რა გინდა? დამწუხაროთ რემონტია. როგორც წესი, ყველაფერი რემონტია ევროპაში. ამიტომ ცოტა ყავა მინდა, ცოტა ნაყინი მინდა. კლიმტი მომეწონა. მაგრამ იდეაში პატარა ნაწილი ეთმობა, ძალიან დიდი ჩარ არის ამ მუზეუმში. დღესასწაული სიძვირია. იცინის ჩემზე და საწყალი უკვე აღარ შეუძლია 400000 ფოტო გადამიღო. მე შევდივარ წინა და დებიტრო. ქართულ ფეხბურთელებთან ერთად ია დააჯილდონ პირსების ორდენის ორდენის ჩემი გაწლების ორდენის. ია მოდი შემდგომ დესტინაცია გავიარო. აი რატო არ რემონტში რა, ანუ ვითომ ჩემ ქალაქში არ მაკლდეს, ხო მშენებლობის ხმა რა წესია. ძალიან დიდი უსამართლობა დედას გეცემ.
მოკითხეთ აგერ მოცარტსაც. ძალიან ლამაზი სკულპტურა აქვს მართლა. რაღაცნაირად, აი ძალიან ლამაზია. და ლამაზი სპარკია. მოედით ცენტრალურ კაფეში, ეს დავპირდი რომ ლამაზ ინტერიერში დავალებინებდი ყავას, ძველ ავსტრიულ კაფეში. მაგრამ ნურეს უკაცრავად. ანუ მინდა რომ შეიმჩნიოთ რიგი, რომელიც არ გადის, მეგობრებო. მაგრამ აქ მიკატაობს ხალხი. Say hello. შემოწმიალდი. ანუ რიგი არ გადის. ანუ რიგი არ გადის. ავედი. ჩაო, მაშ გამოდის ჩვენი სასტუმრო. ბუდაპეშტში და ძალიან კარგი ბრეკფასტიც აქვს. იეშ ცენტრშიც არის. როგორც ვიცი, ახლა ნახოთ. ძალიან კარგი, ძალიან. კერძო დამინდა ხილი. ეს ჩვენი დღევანდელი. აა, მომწონს ბუდაპეშტი და მისი განწყობა. აი, რაღაცნაირად მელამაზება. ჯერ ამ წამს გამოვედი, მაგრამ ხასიათი იქნება ქალაქისას. მე ისე მგონია. ეხლა ამ ხიდს გადავაჭრით და გადავალთ მეორე მხარეს. მე მომწონს ბუდაპეშტი. ფანტა. აუ, ძალიან მომწონს. ძალიან მომწონს მართლა. მომწონს ეს ქალაქი. აი, კარგად ხარ. ძალიან ლამაზია ქაურობა. ეხლა სასახლეში წავალთ. ძალიან ლამაზია ძა. მე თავი ფლამერავი ადამიანია და ალა იღებს და იღებს და იღებს ფოტოებს. ჩემი ორი ბოლი ნაკინი. არა, შვიდი ბოლი მჭამე. არა, ადამიანებს ხელა, აი ეს და ხელა დადის კონგი და ჩვენ დავდივართ. იმენ ის დავდივართ. არა, ძალიან მომწონს ბუდაპეშტი, მე ძალიან მომწონს და ოღონდ ძალიან ხელა. აი ძალიან ხელა. წამოაღმოვაჩინოთ აქეთ რა არის. ეხლა მივიმართ პარლამენტის შენობის სანახავად და გზაში აივლიან ჩაივლიან ტრამვაები და რაღაც ისიც კარგია. განწყობას ქმნის თან თან საღამოა. კაფეები ივსება ნელ-ნელა. აი, აგერ ვიდეო გამოჩნდა.
აი ისეთი ისეთი მშვიდი და კარგი საღამოა. ანუ ვერ აღწერ უბრალოდ. არის მონუმენტი, რომელიც ებრაელებს ეძღვნებათ. მეორე მსოფლიო ომის დროს დახვრეტილ ებრაელებს, რომელსაც ჯაჭვებს ჩააბამდნენ და ფეხსაცმელს გახდიდნენ და აი აქედან ამ მდინარეში ეს ვთქვათ აგდებდნენ. არის ქალის, ბავშვის, კაცის ფეხსაცმელები და არის ძალიან სევდიანი ამის ყურება. მართლა ძალიან სამარცხინოლა კაცობრიობის ისტორიაში. ესე ჩვენი ბოუტ ტური. აი დარწმუნებული ვარ, რომ უმაგრესი იქნება. რაც არის იმაზე. ო, იმდენი არ ჩანს, მაგრამ ულამაზესი. Thank you.
მანუ ულამაზესია. Ти грандиозулат вемшидобებით ბუდაპეშტს. Грандиозული ნაყინები. Ხიძე არის უმრავი სკულპტურა. ძალიან ბევრი. სხვადასხვა ფერის, სხვადასხვა დანიშნულების. ია ვატარე ხახნო, აი ამის სანახად, აი ზუსტად ასე წუთი და ლამის მომკლა. რომელი 10 წუთი, რომელი კალენდრით არის 10 წუთი? ხო. კალენდრის კალენდრით. აი რომელი კალენდრით იყო ეგ 10 წუთი წლები? ეხა წავიდა წუთი ეგზაში. ლენონი ნახოთ ხო? ანუ მონკლავს, მალე მონკლავს. ეხა კედელს რო ნახავს. კედელს რო ნახავს, სიკოდილი ჩემი მე ნახე. რო აი ამ კედლისთვის მატარეო იტყვის. ანუ ეს არის ია კედელი. ამ კედლის გამო. აი, თუ როგორ ცხენია. აი, ამ კედლის გამო. ვა, ანუ დედას ფიცარ თუ იცოდე რატო ქვია ჯონელონის ისა. ის დახატა თუ რა ქნა? ანუ არ ვიცი. Просто პრაღის ერთ-ერთი ღირსშესანიშნაობა. ხო, რამდენივე არის იცი რაღაცა. მიხო, მიუხედავად ისა, რომ ყოფილი მაინც ვერ გავიხსენე. რაღაც მიხოლმა ხოლმე ხსები. Well, I make sure we all know who we're talking about, okay? We're not talking about Vladimir Lenin. You know, the Soviet ruler. We're talking about the singer of the Beatles. John Lennon. I have sneezed. Kafka's Tegli, Tegel Gamachina. Dun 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 dun. I'm I
სამოს რაღაც ნერქვა გომა შეიცვალა. განწყობა, არ ვიცი როგორ აღწერო. ეგ ალბათ აქ უნდა იყოს. ეგ რომ იქნოთ. აი, უფრო შვიდი გახდა უფრო. ესეთი რაღაცნაირი არ ვიცი. სეც გამოვიდა და საოცარი სიტყვა. სამონ ლაკუნას როია. კარგი იყო ჩვენი ჩეხური ერთი დღე. I can drive.